გაფილტვის და შეფუთვის ოთახი არის ყველაზე სუფთა ზონა საწარმოში. შესაფუთი მასალა და ბოთლები უნდა იყოს ჰიგიენურად და სუფთად შენახული. რძის პროდუქტების გაფილტვისას და შეფუთვისას იყენებენ მხოლოდ ერთჯერად ტარას. შესაფუთი და ბოთლები მოაქვთ ფილტრაციის ოთახში დამატებით ტარას გარეშე. მარტივი გზა იმისათვის, რომ ტარა მოვიტანოთ ჰიგიენურად ფილტრირების ტექნიკამდე, საჭიროა გამოვიყენოთ შიდა ჩანთა, სადაც ერთჯერადი ტარა იქნება წინასწარ განთავსებული. ჩანთა უნდა გაიხსნას უშუალოდ ფილტრირების აღჭურვილობასთან. მნიშვნელოვანია, რომ სამუშაო ადგილი იყოს სუფთა და რაც შეიძლება მშრალად შენარჩუნებული, რათა არ დაუშვათ პროდუქციის მიკრობიოლოგიური დაბინძურება.